საბჭოთა კავშირის პერიოდში საქართველოს მოსახლეობა ყოველწლიურად 1%-ით იზრდებოდა, უფრო სწრაფად, ვიდრე აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების უმრავლესობა. დამოუკიდებლობის გამოცხადების შემდეგ მოსახლეობის საშუალო ასაკის მატებამ, მზარდმა ურბანიზაციამ და ემიგრაციამ დიდი გავლენა მოახდინა საქართველოს მოსახლეობის დინამიკაზე. და მაინც, რამგან ეპირობა მოსახლეობის ზრდის ისეთი დრამატული ცვლილება, რომ საქართველო მოსახლეობის კლების მაჩვენებლით მსოფლიო რეიტინგში მესამე ადგილზეა. ამ შეკითხვაზე უმრავლესობა უპასუხებდა შობადობის კლებამ და ეს პასუხი იქნებოდა არასწორი. მართლაც, 1990-იან წლებში შობადობა ყოველწლიურად 40%-ით მცირდებოდა, რაც 10 წლეულში 210,000-ით ნაკლებ ახალშობილს უდრის. მაგრამ 2005-დან 2009 წლამდე შობადობა 35%-ით გაიზარდა, რასაც ხელი შეუწყო ქვეყნის ეკონომიკურმა ზრდამ, ოჯახებს გაუჩნდათ გარანტირებული, უზრუნველყოფილი მომავლის იმედი. საქართველოში შობადობის მაჩვენებელი აღემატება მთლიანად ევროპის და ყველა მეზობელი ქვეყნის მაჩვენებელს, გარდა თურქეთისა და აზერბაიჯანისა. მაშასადამე, რა არის სწორი პასუხი? საერთაშორისო მიგრაცია. საბჭოთა პერიოდში მიგრაციის პროცესი მკაცრად კონტროლდებოდა, მაგრამ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ მდგომარეობა მკვეთრად შეიცვალა. დაიწყო ქვეყნიდან მოსახლეობის გადინება, რაც განპირობებული იყო ეთნიკური უმცირესობების ისტორიულ სამშობლოში მასობრივი დაბრუნებით, ეკონომიკური სირთულეებით, შეიარაღებული კონფლიქტებით, სამოქალაქო დაპირისპირებითა და კორუფციით. 1989-2014 წლებში მასობრივი მიგრაციების შედეგად 1 მილიონზე მეტმა ადამიანმა დატოვა ქვეყანა. და ჯერჯერობით არჩანს რაიმე დამაიმედებელი ნიშანი, რომ მიგრაცია ახლო მომავალში შეწყდება. დროა ყურადღება მივაქციოთ საერთაშორისო მიგრაციის მთავარ მიზეზებს და მის გავლენას საქართველოზე.